უკაცრავად, ცოტა მიიტიე თუ შეიძლება. იცი ყველაზე მჭიდროდ დასახლებული კუნძული რომელია? ახლავე გეტყვი. კუნძული სანტა-კრუს დელ ისლოტე დაახლოებით 150 წლის წინ მეზღვაურებმა აღმოაჩინეს კარიბის ზღვაში. ლეგენდის თანახმად, მეზღვაურებს შემოაღამდათ და კუნძულზე ღამის გათენება გადაწყვიტეს. დილით აღმოაჩინეს, რომ ძალიან კარგად ეძინათ, იმის გამო, რომ კუნძულზე არ იყო ეგრეთ წოდებული მოსკიტები. ამის შემდეგ გადაწყვიტეს აქ სახლების აშენება. ასე თანდათან გაშენდა ეს კუნძული და დღეს დაახლოებით 115 სახლს 900-მდე მაცხოვრებელს ითვლის. რომ წარმოიდგინო, კუნძული დაახლოებით ორი სტადიონის ხელაა. არ არის გზები, მანქანები და მოტოები. არც პოლიცია, იმიტომ რომ ყველა ყველას იცნობს და კრიმინალი არ არსებობს. სამაგიეროდ ერთი სკოლა, ოთხი ქუჩა და ბევრი ნავია, იმიტომ რომ თევზაობა მაცხოვრებლების ძირითადი საქმიანობაა. იცხოვრებდი ასეთ კუნძულზე? მომწერე კომენტარებში. მეტი საინტერესო ფაქტებისთვის გამოიწერე ზიგზაგი. დროებით!